Ot Tebruars, de Manisis Municipalité Chiarim, Gigoldis, Arcebulis, Sazar Mobunis, Moïdnebis, Gapertobis, Projectis, Garimos, Zemokme, de Bishop, Passebis, Documentis, Sajaro, Kahilo, Gaimerta, Companies, Ganmarte, Bitachnis, Nuli, Documenti, Toilisibs, Chemarbile, Belegonis, Zebis, Rulpaket, Sazar Mo, Processis, Amamalut, Garimos, Minimal, Rizemokme, de Bitari Martos, Companiam, Sajaro, Kahilo, de Canon de Blue, Bishop, Sabamis, Ormus, Dati, Rita, de Sazogado, Bistus, Ria, de Sajaro, Tremis, Domicada, Arnus, Nuli, Projectis, Sahem, Informatia, de Matmir, Garimos, Zemokme, Bishemar Bilibili, Ronis Zebebisa, Kulev Bishedegibi. Sajaro Ganhilo, Sakartolos, Garimos, Datusa, the Soplis, Meone, Bissa, Ministers, the political party, Bissar Madgilibi. As we had Gilobrimos, Aklo, but the Medis are Madgilibi, Srebudin. Shahodraki Tropasu, his other debate, Miss Regime, Shizari Marta. Samarto Mood, Miss Gaparto, was with Hodaklo, with Sramet Hectarze. Ჩვენ თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში ვიწყებთ ახალ პროექტს ბნელი ხევის მიმართულებით, მაგრამ ვინაიდან ადგილზე არ გვინდოდა რომ ყოფილიყო გარემოზე ზემოქმედების დამატებითი წყარო, რაც არსებითად პროექტს გვიძვირებს, ვაკეთებთ გზას და აღნიშნული მადნის ტრანსპორტირებას ვახდენთ RMG Gold-ის ინფრასტრუქტურას. Ეკოლოგიური და გარემოს დაცვითი თვალსაზრისით შესაბამისი ორგანიზაციების მიერ მიღებული ყველა რაციონალური შენიშვნა და რეკომენდაცია იქნება გათვალისწინებული და დღევანდელი საჯარო განხილვის მიზანიც სწორედ ეს იყო. Ჩვენ გვაქვს გონივრული ვადები სახელმწიფოსგან განსაზრული იმისათვის, რომ ყველა გარემოს დაცვითი საკითხი იქნეს გამოსწორებული, ობიექტურად არსებობს საკითხები, ეს არის 40-წლიანი საწარმო, ამ ხნის განმავლობაში რიგი საკითხები გადაწყდა, რიგი საკითხები გადაწყვეტის ეტაპზეა, მაგრამ ამას ჭირდება გონივრული ვადები. ჩვენ ეს ვადები განსაზრული გვაქვს, ჩვენ გვაქვს განსაზრული დღის წესრიგი, კალენდარი, ღონისძიებების ნუსხა, რომელიც ათეულობით მილიონი ლარის ინვესტიციას გულისხმობს. მოგეხსენებათ, რომ ზოგადად გეზეშეს განხილვა ხოლმე ესეთ საჯარო წესით რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში ატაროს ფორმალურ ხასიათს, ჩვენ ჩამოვედით იმიტომ, რომ კიდევ ერთხელ მიგვეწვდინა საზოგადოებისთვის ხმა, რომ მსგავსი ქმედებები არის ძალიან დამაზიანებელი. ჩვენ უბრალოდ ვითხოვთ, რომ კომპანიამ ყურად იღოს ის შენიშვნები, ის არგუმენტები, რომელსაც გარემოს დაცვის სპეციალისტები და არასამთავრობო ორგანიზაციები უყენებენ. მე მაგალითად ხარს დავუჭერდი RMG-ს, გაითვალისწინოს აი შენიშვნები, რაც რომ დღეს მათ მიიღეს, აღადგინონ ის პირობები, დაბინძურებას ცოტა მოაკლონ ის, რა ვიცი, როგორ საზურავენ თავინთი მონაცემები და დაგვასაქმონ. კომპანია თვითონ წლების მანძილზე მუშაობს გარკვეულწილად. დასაქმებულია სოფლიდანაც ხალხი, რაიონიდანაც. ვიღაცას თუ სკეპტიკური აზრი გაუჩნდება გარემოსთან მიმართებაში, რომ ბინძურდება გარემო, შეუძლიათ მიმართონ გარემოს დაცვის სამინისტროს და თვითონ გაარკვიონ ექსპერტები რა.